გამარჯობა ბავშვებო. ტელესკოპის ცხრილით ახლა ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილი გაქვთ და ჩვენ კვლავ ხვდებით ერთმანეთს. თქვენ ალბათ წაყევით რევაზ ინანიშვილის გმირს მაყვალზე და საინტერესო გამოცდილებაც მიიღეთ იმ ისტორიიდან, რაც ამ გმირს გადახდა. მაგრამ როცა მოთხრობიდან უკვე შინ დაბრუნდით, ალბათ უკვე კარგად იცნობდით მზრუნველ ბაბუას და არც გაგიჭირდათ მისი დახასიათება. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი რამ ისწავლეთ მისგან. მაგალითად ის, რომ სიხარბე ცუდია, რომ მხოლოდ საკუთარ თავსა და ახლობლებზე არ უნდა ვიფიქროთ, რომ ამ სამყაროში ჩვენ გარდა სხვებიც არიან და კიდევ ბევრი რამ. აი ასე გვასწავლიან და გვზრდიან ჩვენ მხატვრული ლიტერატურის პერსონაჟები. ხან რას ჩაგვძახებენ, ხან რას გაგვახსენებენ. იცით, მეც გამახსენა ერთმა ლიტერატურულმა პერსონაჟმა რაღაც. გახსოვთ, ორი გაკვეთილის წინ პირობა მოგეცით, რომ ჩვენ რაღაც თემაზე ვისაუბრებდით. მაგრამ გარკვეულ მიზეზთა გამო წინა გაკვეთილზე მე სხვა თემა წამოვიწყე. ალბათ გაინტერესებთ, ვინ იყო ეს პერსონაჟი, ხო? კიდევ ერთ რამე შეგახსენებთ. გითხარით, რომ აფორიზმები ძალიან მნიშვნელოვანია მეთქი ჩვენს ცხოვრებაში. მნიშვნელოვანია იმდენად, რომ ის, რაც ჩვენს გონებაში ჩარჩა, ეს ლაკონიურად, სხარტად ჩამოყალიბებული სიბრძნე, საჭირო დროს აქტიურდება. და აი მეც გამახსენდა სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა მერმე სულსა. ეს ვეფხისტყაოსნის თქვენთვის უკვე კარგად ნაცნობ პერსონაჟს, არაბეთის სახელოვან სპასპეტს ავთანდილს ეკუთვნის. ის მთელი თავისი ცხოვრებით ადასტურებს, რომ შესრულებულ პირობას დადებულ პირობას ყოველთვის შესრულება უნდა და რომ სიტყვის გატეხა სამარცხვინოა. ხო და ეხლა მეც ხომ არ შევირცხვენ თავს თქვენ წინაშე და ამიტომ დღეს განვიხილავ იმ თემას, დღეს ვისაუბრებ იმ თემაზე, რაზეც ორი გაკვეთილის წინ პირობა მოგეცით. ეს არის ჩვენი გაკვეთილის დღევანდელი თემა, დღევანდელი გაკვეთილის თემა უпростоრად იქნება წიგნები და ბიბლიოთეკები. მე გითხარით, რომ წიგნების შენახვის ტრადიციებზე ვისაუბრებდით. ცხადია, სანამ დამწერლობა შეიქმნებოდა, ადამიანები ცოდნას, თავიანთ შემოქმედებას ზეპირად ინახავდნენ და თაობიდან თაობას ასე გადასცემდნენ. ანუ მეხსიერებით ინახავდნენ მას. შემდეგ უკვე, როცა შეიქმნა დამწერლობის სხვადასხვა ფორმა, სხვათა შორის ბევრს არ ვიტყვი ამაზე, მაგრამ იცოდეთ, რომ ანბანურ დამწერლობამდე სხვა ფორმები არსებობდა ინფორმაციის ჩაწერის. ეს იყო ნახატებით ან რაღაც იეროგლიფების საშუალებით იწერდნენ ტექსტებს. აი, როცა ამ ტიპის დამწერლობა შეიქმნა და ადამიანებმა თავიანთი აზრები შეძლეს აი მიაგნეს ამ საიდუმლოს, რომ შეძლეს ისინი გამოეხატათ რაღაც სცენებით და სხვათა შორის მრავლად არის ამ ტიპის ჩანახატები შემორჩენილი გამოქვაბულებზე. ისინი არ არის ნახატები. ეს არის ამბები, რომლებსაც ანბანამდელი ადამიანები ასე უზიარებდნენ სხვებს. მაშინ საწერი მასალაც ცოტა ნაკლებად მოსახერხებელი იყო, ვიდრე თანამედროვე საწერი მასალა, ვინაიდან მათ უწევდათ მაგარ მასალაზე, ხის დაფებზე, თიხის ფირფიტებზე, ქვებზე წერა, ანუ კაწვრა. აქედან გამომდინარე, ცხადია, რომ ბევრი ამ ტიპის ტექსტი ვერ შეიქმნებოდა, თუმცა თუ გადავხედავთ ძველ მსოფლიოს, არც თუ ისე
ცოტა ამგვარი ტექსტი არის შემორჩენილი დღევანდელ დღემდე. შემდეგ ეტაპზე, როცა საწერი მასალა უფრო მოსახერხებელი გახდა, რამდენიმე სახე არსებობს ამ საწერი მასალისა, ისტორიულად ჩვენ თუ გადავავლებთ თვალს, კერძოდ ეს არის ეტრატი, ანუ ჭილი, ეს არის პერგამენტი და ცხადია ქაღალდი. ისინი სხვადასხვა დროს და სხვადასხვა ტექნოლოგიით მზადდებოდა, ზოგი მცენარისგან, ზოგი ცხოველის ტყავისგან და აი ბოლოს ჩინელებმა მიაგნეს საიდუმლოს ქაღალდისა, რომელიც ყველაზე მოსახერხებელი და შედარებით ყველაზე იაფი მასალა იყო. მას შემდეგ, რაც ანბანური კულტურაც განვითარდა და საწერი მასალაც უფრო მოსახერხებელი გახდა, ცხადია უფრო მეტად გამრავლდა ტექსტებიც და გაჩნდა საჭიროებაც ამ ტექსტების რაღაც ერთ საცავში მოთავსებისა, კერძოდ დღეს რასაც უწოდებთ ჩვენ ბიბლიოთეკების შექმნისა. სხვათა შორის უძველესი ბიბლიოთეკების არსებობა ძველ აღმოსავლეთში ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე 2500 წლით თარიღდება. თუმცა ყველაზე ცნობილი ბიბლიოთეკა, რომელიც ამავე დროს არა მხოლოდ წიგნების საცავი იყო, არამედ იქ მთელი საგანმანათლებლო კვლევითი საქმიანობა მიმდინარეობდა, ეს იყო ალექსანდრიის ბიბლიოთეკა, რომელიც რაღაც მოვლენებს ემსხვერპლა და ამაზე ჩვენ შემდეგ ტექსტს წავიკითხავთ და მიუბრუნდებით ხელახლა ამ ბიბლიოთეკას. მაგრამ ახლა მინდა მე გავაგრძელო ისევ ბიბლიოთეკების ისტორია და გითხრათ, რომ რაც უფრო მეტად ვითარდებოდა წერა-კითხვის კულტურა, რაც უფრო მეტი ტექსტი იქმნებოდა, მით უფრო ფართოვდებოდა საბიბლიოთეკო ქსელი მთელ სამყაროში. გარდა ამ საჯაროს ბიბლიოთეკებისა, რომლებიც ჰქონდათ დიდებულებს თავიანთ სასახლეებში, ვინაიდან ხელნაწერი წიგნი იაფი არ ჯდებოდა და ამის ფუფუნება ცხადია ახლა და წერა-კითხვაც რომ სწოდნოდათ, დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენლებს არ ჰქონდათ. შუა საუკუნეებში, ქრისტიანულ ქვეყნებში ბიბლიოთეკები იყო მოწყობილი ეკლესია-მონასტრებში. და სხვათა შორის იქაც არ იყო ეს მხოლოდ წიგნების საცავი, არამედ იქაც მიმდინარეობდა როგორც ამ წიგნების გამოყენებით სწავლება, ასევე ეგრეთ წოდებულ სკრიპტორიუმებში, სპეციალურ სივრცეებში გადაიწერდნენ ხოლმე ხელნაწერებს დედნიდან, ანუ ამრავლებდნენ ხელნაწერებს. როცა კიდევ უფრო მეტად გავრცელდა წერა-კითხვა, ცხადია უკვე შეიქმნა სხვა ტიპის ბიბლიოთეკებიც, კერძოდ ვგულისხმობ, როცა სწავლა-განათლება, როგორც ასეთი მოთხოვნილება სწავლა-განათლებაზე გაიზარდა, დაარსდა აკადემიების, შემდეგ უკვე უნივერსიტეტები, სწორედ ამ სივრცეებშიც, აკადემიებსა და უნივერსიტეტებშიც მოეწყო საბიბლიოთეკო სივრცეები, რომელიც ამავე დროს, საჭიროებიდან გამომდინარე სწავლა-სწავლებისა, მაგრამ გარდა ამისა, ცხადია, ამ წიგნებით სარგებლობდა მაშინდელი პროფესურა, მაშინდელი აკადემიის მასწავლებლები, ვინაიდან სწორედ ამ წიგნების მიხედვით ისინი ახალ საკითხებს ამუშავებდნენ და ახალ კვლევებს წერდნენ. ამ ყველაფერს ძალიან რომ არ გავაგრძელო ახლა მე ამაზე საუბარი, მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები სახეს უცვლის, უფრო სწორედ ამატებს ახალ ფორმას ბიბლიოთეკების ქსელს, ასე ვთქვათ, და გარდა იმისა, რომ დღეს შესაძლებელია და მე პირადად ძალიან მიყვარს ბიბლიოთეკაში სიარული, იქ რაღაც სრულიად სხვა განცდა და სრულიად სხვა გრძნობა. გარდა ამ სივრცეებისა, რომელიც არის სოფლებში, ქალაქებში, დედაქალაქებში და მინდა აუცილებლად აღნიშნო, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველაზე დიდი ბიბლიოთეკა ძალიან სასიამოვნოა იქ ყოფნა, ყოველნაირად კეთილმოწყობილი იმისთვის, რომ იკითხო წიგნები, არის საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, ადრე მას საჯარო ბიბლიოთეკას უწოდებდნენ, რომელიც ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაარსდა და საკმაოდ ბევრ
ბეჭდურ ეგზემპლარს იტევს მისი საცავები, თქვენ წარმოიდგინეთ 5 მილიონამდე და აი 100 ენაზეა აქ პროდუქცია, ბეჭდური პროდუქცია წარმოდგენილი ამ ბიბლიოთეკაში. მოკლედ, საუბრობდი თანამედროვე ახალი ტიპის ბიბლიოთეკებზე და ეს არის ციფრული ბიბლიოთეკები და ჩვენ ახლა რას ნიშნავს ეს ციფრული? ჩვენ შეგვიძლია სხვათა შორის საჯარო ბიბლიოთეკასაც, ანუ ეროვნულ ბიბლიოთეკასაც აქვს ესეთი ციფრული ბიბლიოთეკის საცავი. ჩვენ შეგვიძლია სახლიდან გაუსვლელად შევიდეთ ინტერნეტით ამ ბიბლიოთეკებში და წავიკითხოთ წიგნები და თქვენ წარმოიდგინეთ ზოგჯერ შეგვიძლია გადმოვწეროთ ის ზოგჯერ უფასოდ ხან გარკვეული საფასურის გადახდით და უკვე ჩვენ თვითონ ჩვენს ელექტრონულ მოწყობილობებში იქნება ეს კომპიუტერი, იქნება ეს პლანშეტი თუ სხვა ჩვენ თვითონ წავიკითხოთ და შევქმნათ ჩვენი ელექტრონული ბიბლიოთეკა, საკუთარი ელექტრონული ბიბლიოთეკა. ახლა მე დავუბრუნდები ისევ ალექსანდრიის ბიბლიოთეკას და წაგიკითხავთ მცირე ინფორმაციას მის შესახებ და მინდა გავიაზროთ შემდეგ ეს ინფორმაცია, რისთვისაც შემოგთავაზებთ აი გარკვეულ ასეთ მეთოდს თუ გზას საინფორმაციო შემეცნებითი ტექსტების უკეთ გაგებისას. ცოტა სწრაფად წავიკითხავ, რომ მოვასწრო სხვა საკითხებზე საუბარიც. დაახლოებით 2400 წლის წინ, ძველი წელთაღრიცხვის მე-3-მესამე საუკუნეებში ეგვიპტეში მეფობდა პტოლემე მეორე, რომელსაც ძალიან უყვარდა წიგნები და დიდ დროს უთმობდა კითხვას. მისი სურვილით ალექსანდრიაში ააგეს დიდი ბიბლიოთეკა, ზუსტად არავინ იცის, რამდენი წიგნი იყო. ზოგი ფიქრობს, რომ იქ 700,000-ზე მეტი პაპირუსის გრაგნილი ინახებოდა, ზოგი კი ნაკლებ რიცხვს ასახელებს. თუმცა ყველა თანხმდება, რომ ეს ბიბლიოთეკა წიგნების უდიდესი საცავი იყო ძველ მსოფლიოში. მასზე თვით ეგვიპტის მეფეები ზრუნავდნენ. ისინი ეძებდნენ სხვადასხვა გზას, რომ რაც შეიძლება მეტი წიგნით შეეცოთ ბიბლიოთეკა. ამ მიზნით მეფის ბრძანებით გემებსაც კი ჩხრეკდნენ. ნაპოვნ ხელნაწერებს თვითონ იტოვებდნენ, პატრონს კი მხოლოდ გადაწერილ ვარიანტს უბრუნებდნენ. ბიბლიოთეკის დაარსებიდან თითქმის 300 წელი იყო გასული, როცა ეგვიპტეში იულიუს კეისარმა ილაშქრა. მან ქალაქი გადაწვა. ვარაუდობენ, რომ ხანძრის დროს წიგნების მხოლოდ მცირე ნაწილი გადარჩა. 100 წლის შემდეგ შენობა აღადგინეს და წიგნები ისევ შეავსეს. მომდევნო წლებში მტრებმა ბიბლიოთეკა კიდევ ბევრჯერ დაანგრიეს, თუმცა მეტად საზიანო აღმოჩნდა დიდებულებს შორის არსებული შუღლი. იგი ხშირად შინაური უმებით სრულდებოდა. 2002 წელს ალექსანდრიის ბიბლიოთეკის ადგილას ახალი ააშენეს, ძველი აღდგენა შეუძლებელი გახდა. არავინ იცის, როგორი იყო ის მრავალი საუკუნის წინ, ახლა კი ის დაქანებულ დოლს გავს, სახურავი მინისა და ალუმინისაა, როცა სახურავზე მზის სხივები ირეკლება, შორიდან შენობა მზეს გავს. კომფორტულ შენობაში თაროების რაოდენობა გათვლილია 8 მილიონ წიგნზე, მაგრამ ამჟამად იქ მხოლოდ 400,000 წიგნამდე ინახება. აი მე გთავაზობთ, როგორ უნდა გავიგოთ ჩვენ საინფორმაციო ტექსტები, ხო? შეიძლება გაგვიჭირდეს უცებ რაღაცის დამახსოვრება. აი ნახეთ, დახატეთ თქვენი ხელის გული. ერთ თითს დააწერეთ რა? ვინ რაქნა, რა ვითარებაში იყო გაჩნია, ახლა ეს მოქმედება როგორ არის გამოხატული, როდის და რატო. აი მაგალითისთვის მე ჩამოგიწერეთ ერთი კონკრეტული სქემა. რა ალექსანდრიის ბიბლიოთეკა ცხადია საინფორმაციო ტექსტები ყოველთვის ეხება და სათაურშივეა გამოტანილი, რის შესახებ შეიძლება იყოს თხრობა. რა ალექსანდრიის ბიბლიოთეკა, ნახეთ ვინ პტოლემე მეორემ რაქნა ააგო, როდის ძველი წელთაღრიცხვის მე-4-მესამე ძველი წელთაღრიცხვა ისეთი უკუღმა ითვლება მე-4-მესამე საუკუნეებში, რატომ? იმიტომ რომ ძალიან უყვარდა წიგნების კითხვა. აი ასე დაიტან შემდეგ ინფორმაციას. იქ არის რომ ეგვიპტის მეფეები, აი აქ ჩაწერთ ეგვიპტის მეფეები, მეორეს დაწერთ, ძალიან ზრუნავდნენ წიგნების გამრავლებაზე და რატომ ასევე. აი ვთქვათ ამ ტექსტის მაგალითს. აი ნებისმიერი საინფორმაციო ტექსტი მე მგონი ამ მეთოდით ადვილი გასაგებია, იმიტომ რომ აი ნახეთ მთელი ინფორმაცია ხელის გულზე გაქვთ პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით. ახლა მინდა კიდევ იმაზეც გესაუბროთ, რომ მიუხედავად
ბევრი მიუხედავად დიდი განვითარებისა, რომელსაც ცხადია ახლა დროთა ცვლა აძლევს სამყაროს, მაინც მინდა გითხრათ, რომ ცოდნა მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მალე შეგვიძლია მოვძებნოთ ინფორმაციები, ცოდნა მაინც ძალიან მნიშვნელოვანია, სხვა შორის ამ ტიპის ტექსტებსაც საინფორმაციო შემეცნებითი ტექსტები ქვია. ხო, რაც იმას ნიშნავს, უნდა შევიმეცნოთ, გავიაზროთ და რაღაც ინფორმაცია უნდა დარჩეს ჩვენს გონებაში, იმიტომ რომ თუ ჩვენ მხოლოდ იმაზე ვიფიქრებთ, რომ როცა დამჭირდება ძალიან მარტივად მოვძებნი კომპიუტერში, თუ გონებაში ჩვენ არ ვიცით რა უნდა მოვძებნოთ, თუ ჩვენ ვერ ვხვდებით რა მჭირდება მე კონკრეტული საკითხისთვის, ცხადია მოძებნაც გამიჭირდება. ასე რომ გურამიშვილისა არ იყოს, ცოდნა თან დასდევს მცოდნელსა, რაზომცა დაეტარებისო. და აი ყველაფერი ამასთან ერთად მე მგონი თავრდება ჩვენი გაკვეთილის დრო და ამიტომ ვცდილობ რომ ყველაფერი მოვასწრო. მე მინდა წარმოგიდგინოთ თქვენ ერთი შესანიშნავი წიგნი, შესანიშნავი ავტორისა, რომელიც ცნობილია როგორც მე-20 საუკუნის ყველაზე კარგ ფანტასტ მწერლად, ეს გახლავთ რეი ბრედბერი და მის ნაწარმოებს ქვია 451 გრადუსი ფარენჰეიტით. ეს არის ტემპერატურა, რომელზეც იწვის ქაღალდი. მართალია ეს ცოტა სქელტანიანი წიგნია, ასე ვთქვათ, და ცხადია, არც ვფიქრობ, რომ ამას მომავალ გაკვეთილამდე წაიკითხავთ, მაგრამ გთხოვთ დაიწყოთ ამ წიგნის კითხვა, იმიტომ რომ ეს ძალიან კეთილი წიგნია, მიუხედავად იმისა, რომ ფანტასტიკური ამბები შეგვხვდება წარმოუდგენელიც კი თითქოს, დიახ, აი ჩვენ აქ შეგვხვდებიან მეხანძრეები, რომლებიც იმის ნაცვლად, რომ აქრობდნენ ხანძარს, პირიქით აჩენენ ამ ხანძარს და იცით რას წვამენ? წვამენ წიგნებს. მაგრამ აი ერთვენიერ დღეს ერთი მეხანძრის ცხოვრებაში რაღაცები შეიცვლება. ის შეხვდება ერთ ქალიშვილს, რომელსაც ძალიან უყვარს წიგნები. და ის რაღაცებს ხვდება და სრულიად სხვა მოძრაობაში ებმევა. ხო მე არ მინდა წინასწარ გითხრათ, რით სრულდება ეს მოთხრობა, ერთს მხოლოდ უკაცრავად რომანი, ერთს გეტყვით მხოლოდ. იცით ეს ძალიან იმედის მომცემი რომანია და ერთგვარად თქვენ წარმოიდგინეთ, წინასწარმეტყველურიც აღმოჩნდა, იმიტომ რომ ქალაქში, სადაც მოქმედება ხდება, სახლების კედლები მთლიანად ტელეეკრანებით არის მოფენილი. ანუ თითქმის 70 წლის წინ რეი ბრედბერიმ შესანიშნავად იწინასწარმეტყველა, რა შეიძლება მოეტანა ტექნიკურ პროგრესს. მაგრამ მანვე ამ რომანით ფაქტობრივად გვითხრა, რომ ცოდნა არ იწვის, ცოდნის დაწვა არ შეიძლება. წიგნი შეიძლება დაწვა, მაგრამ ადამიანები მეხსიერებით ყოველთვის გადაარჩენენ ცოდნას. და მე მინდა ამ წიგნზე საუბარი დავამთავრო რეი ბრედბერისვე სიტყვებით, არსებობს უფრო დიდი ბოროტება ვიდრე წიგნის დაწვა, ესაა მათი არ წაკითხვა. ამიტომ მე დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენ ამ დიდ ბოროტებას არ ჩაიდენთ და წიგნებს ყოველთვის წაიკითხავთ. ახლა კი საშინაოდ დავალების დრო დადგა. გთავაზობთ ასეთ რამეს. აი ამ პრინციპით, რა ვინ, რა ქნა, როდის, რატომ შექმნათ ნებისმიერ თემაზე, ნებისმიერ საკითხზე, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, საინფორმაციო ტექსტი. ოღონდ ცხადია ახლა ეს დახატვა ამ ხელის გულისა თქვენ არ დაგჭირდებათ. ეს უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის წარმოგიდგინეთ, აი ისეთი აწყობილი, სრულყოფილი ტექსტი საინფორმაციო ნებისმიერ საკითხზე შეგიძლიათ შექმნათ, როგორც მე წაგიკითხეთ ალექსანდრიის ბიბლიოთეკის შესახებ. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე, ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს. ნახვამდის.